ხო, ვერძეული EMC-ის მართლმსაჯულების და დემოკრატიის პროგრამის დირექტორი არის ჩვენი შემდეგი სტუმარი, რომელიც პარლამენტში საგამოძიებო კომისიის წევრებთან შეხვედრას ესწრებოდა. მადლობა სოფო, რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. თქვენ რა შთაბეჭდილება დაგჭირდათ შეხვედრის შემდეგ? შეძლებს თუ არა კომისია იმ ამოცანის შესრულებას, რომელიც აქვს მას დასახული მიზნად, რომ გამოავლინოს ყველა ის საჯარო მოხელე, პროკურორი თუ სხვა ადამიანი, რომლებმაც ხელი შეუშალეს 2017 წლის 1 დეკემბერს სადისტური მკვლელობის საქმის ობიექტურ გამოძიებას? კი ბატონო, პირველ რიგში გეტყვით, რომ რაც ხდება საგამოძიებო კომისიის შექმნის სახით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. ამდენი წლის შემდეგ პირველად იქნება საგამოძიებო კომისია და აქვს მათ შორის ამ კომისიას გამოწვევა, რომ თავისი საქმიანობით დაამტკიცოს ზოგადად ამ მექანიზმის ეფექტურობა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში დაამტკიცოს შედეგიანობა მისი შექმნის. ჩვენ დღეს დავსვით კითხვები შეხვედრაზე, მათ შორის მანდატთან დაკავშირებით, იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელზეც უნდა იმუშაოს კომისია, და იმ ინსტრუმენტებთან დაკავშირებით, რომელიც საჭირო იქნება, რომ გამოიყენოს კომისიამ იმისთვის, რომ გასცეს პასუხი იმ კითხვებს, რომელიც საქმესთან დაკავშირებით აქვს დაზარალებულს და არსებობს საზოგადოებაში. როგორც აღინიშნა, მათ შორის კომისიის თავმჯდომარემ თქვა ცოტახნისტი, რომ ჯერჯერობით ოფიციალურად კომისია არ შეკრებილა და პირველი შეხვედრა არ გაუმართავს, თუმცა ალბათ მნიშვნელოვანი იქნება პირველივე შეხვედრის შემდეგ კიდე უფრო ნათლად განმარტოს კომისიამ რა არის ის საკითხები, რომელზეც იმუშავებს კომისია, ის მიმართულებები, რომელზეც იმუშავებს კომისია იმისთვის, რომ არ გაჩნდეს აიმე არასწორი მოლოდინი კომისიის შედეგებთან და საქმიანობასთან დაკავშირებით. საკითხი არის ძალიან ფართე, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ტიპის პასუხისგებლობა შეიძლება ამ პროცესში დადგეს და გამოიკვეთოს. ჩვენ ნახეთ სახალხო დამცველის განცხადება ამ საქმესთან დაკავშირებით, რომელიც მან დღეს გააკეთა, და მე ვფიქრობ, ძალიან ძიმეა ის შეფასებები, რომელსაც აკეთებს სახალხო დამცველი, და პირდაპირ ამბობს, რომ ნათლად იკვეთება გამოძიების პრობლემურობა ამ საქმეში და ის, რომ საქმეს და მართლმსაჯულებას ამ საქმეში ჰქონდა ძალიან სერიოზული პრობლემა, რაც მიანიშნებს იმაზე, რომ კომისიას ექნება ძალიან ბევრი კითხვა, რომელზეც უნდა გასცეს პასუხი. ამიტომ იმისთვის, რომ დაზარალებულს და საზოგადოებას ჰქონდეს სწორი წარმოდგენა კომისიის მანდატთან დაკავშირებით, მე ვფიქრობ, პირველივე შეხვედრის შემდეგ, რაც უნდა გააკეთოს კომისიამ, ეს არის გამოაქვეყნოს იმ საკითხთა ჩამონათვალი და წრე თავისი მანდატის აღსაწერად, რომელზეც იმუშავებს მოგვიანებით კომისია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კომისიის ყველა წევრს ჰქონდეს სათანადო დაშვება აუცილებელ მასალებზე, რომლის გარეშეც მათ ისინი უბრალოდ ვერ შეძლებენ ამ საკითხების მოკვლევას, და შემდგომ უკვე კომისიის საქმიანობის განმავლობაში გამოჩნდება, რამდენად ახერხებს კომისია ერთობლივად ყველა წევრის ჩართულობით პასუხი გასცეს იმ კითხვებს, რომელიც არსებობს. თქვენ რა შთაბეჭდილება დაგჭირდათ პირველი შეხვედრის შემდეგ? შეძლებს თუ არა კომისია ახსენეთ თქვენ ჩამონათვალი უნდა იყოს გამოქვეყნებული, რა მიმართულებით იმუშავებენ, და ძალიან ფართო წრეს მოიცავს. თქვენ როგორ ფიქრობთ, შეძლებს თუ არა ამ შემადგენლობით ეს კომისია, მაშინ როდესაც საპარლამენტო უმცირესობას აქვს კომისიაში უმრავლესობა, რომ ყველა კითხვაზე, რომელიც თქვენ და არა მხოლოდ თქვენ საზოგადოებას აწუხებს, გაეცეს ამომწურავი პასუხი? პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ დღევანდელი შეხვედრა იყო შეხვედრა კომისიის თავმჯდომარესთან და რამდენიმე წევრთან. ეს არ ყოფილა კომისიის სრულ შემადგენლობასთან შეხვედრა, და მე იმედი მაქვს, რომ გაკეთდება შეხვედრა, სადაც მათ შორის უმრავლესობის წარმომადგენლებიც იქნებიან და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს გვექნება შესაძლებლობა ერთიანად კომისიას მოусმინოთ და მათ შორის მათვე საუბროთ ერთიანად კომისიის შემადგენლობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მეორე მხრივ, პოლიტიკურ ნაწილს რომ თავი დავანებოთ, მე ვფიქრობ, ცხადია ახლა პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით ის, რომ კომისიას მოუწევს და პარლამენტს მოუწევს, რომ საგამოძიებო კომისიის ფარგლებში რეალურად წარმართოს თავისი მუშაობა და რეალური შედეგები დადოს. მე ვფიქრობ, ეს შექმნილი კონტექსტის გათვალისწინებით საკმაოდ ნათელია, თუმცა პოლიტიკური საკითხების მიღმა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გამოწვევაა სამართლებრივად და პრაქტიკულად, რამდენად შეძლებს კომისია, რომ ამ გამოწვევებს გაუმკლავდეს. სწორედ ამიტომ ვახსენე წვდომა ყველა აუცილებელ მასალაზე, ყველა იმ პირის თანამშრომლობა კომისიასთან, რომელსაც შეიძლება რაიმე ინფორმაცია და შემხებლობა ამ საქმესთან დაკავშირებით ჰქონოდა. და ჩვენ ხომ არ ვქონია ასეთი გამოცდილება აქამდე. ამდენი წლის მერე პირველია კომისია, რომელიც საგამოძიებო კომისია, რომელიც შექმნა და მით უმეტეს ასეთ საქმეზე. და პრაქტიკულად არანაირი დაგროვილი ცოდნა ან გამოცდილება, როგორ უნდა იმუშაოს მსგავს საქმეებზე საგამოძიებო კომისია, საქართველოს პარლამენტს არ აქვს, და ძალიან წირია მათ შორის საკანონმდებლო ბაზა და მითითებები იმაზე, რა ინსტრუმენტების გამოყენება შეუძლია
საგამოძიებო კომისიას იმისთვის, რომ ეფექტურად მოახერხოს ამ გამოწვევის თავისთავზე აღება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი დებულება, რომელიც უნდა დამტკიცდეს, რომელიც კომისიის საქმიანობას მოაწესრიგებს, რა მექანიზმებს გაითვალისწინებს ეს დებულება და რეალურად რა ბერკედებით აღჭურვავს საგამოძიებო კომისიას. ჩვენ დღეს ასევე ვისაუბრეთ შეხვედრაზე იმაზე, რომ შეიძლება საჭირო იყოს გარკვეული ჯგუფების ექსპერტების ჩართვა ამ საქმეში, იმისთვის, რომ პროფესიული ექსპერტული ცოდნა, რაც აუცილებლად დაჭირდება საგამოძიებო კომისიას, ასევე იყოს უზრუნველყოფილი. მათ შორის რესურსების კუთხით მნიშვნელოვანია რა რესურსი, ფინანსური რესურსი როგორი ექნება კომისიას, რომ თუ კი საჭირო გახდა, იქნება ეს საერთაშორისო თუ ადგილობრივი ექსპერტული ჯგუფების მონაწილეობა, ამის შესაძლებლობაც რეალურად ქონდეს საგამოძიებო კომისიას. Да, აუცილებლად უნდა გკითხოთ კიდევ ერთ უბრალოდ სარჩელზე უკვე, რომელსაც EMC ამზადებს თბილისის სახალხო სასამართლოში და შინაგან საქმეთა სამინისტროს ქმედებებს ეხება საქმე, ზვიად რატიანის პერსონალური მონაცემების გავრცელებით მისთვის მიყენებული მორალური ზიანის ანაზღაურებას მოითხოვთ. ზვიად რატიანი საპოლიციო კონტროლის ფარგლებში 2018 წლის 23 დეკემბერს დააკავეს, პოლიცია მას წვრილმა ხულიგნობასა და პოლიციის ადმი დაუმორჩილებლობას ედავებოდა. შემდეგ ჩვენ ნახეთ უკვე ვიდეო მასალა, რომელიც ფრაგმენტები იყო და არასახავდა სრულად იმ პროცესს, რომელსაც საპოლიციო კონტროლის ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ახორციელებდნენ. რა გამოიკვეთა იმ მასალების მიხედვით, რომელიც თქვენ შეისწავლეთ და როგორია პერსპექტივა, რომ ზვიად რატიანმა ამ საქმის გამო სახელმწიფოსგან მიიღოს კომპენსაცია მორალური ზიანისთვის? კი ბატონო, სარჩელზე მოგახსენებთ, მანამდე ძალიან მოკლედ ვიტყვი საზოგადოებისთვის ინფორმირებისთვის. როგორც ცნობილია, 23 დეკემბრის შემდეგ, როდესაც მოხდა ზვიად რატიანის დაკავება და შემდგომში იზოლატორში დაფიქსირდა, რომ მას ჰქონდა მრავლობითი დაზიანებები, დაიწყო გამოძიება მის მიმართ სავარაუდო უფლებამოსილების გადამეტების და არასათანადამოპყრობის ფაქტთან დაკავშირებით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ დრომდე, ამდენი თვის გასვლის მიუხედავად, ზვიად რატიანს არ აქვს ამ საქმეში დაზარალებული სტატუსი და გამოძიებას არ ყავს გამოვლენილი შესაძლო პასუხისგებელი პირები იმ არაერთ დაზიანებაზე, რომელიც დადასტურებულია სამედიცინო დოკუმენტაციით. რაც შეეხება სარჩელს, როგორც იცით, ზვიად რატიანს პირადი მობილური ტელეფონით უღებდა რამდენიმე პოლიციელი და ეს ჩანაწერი იყო სრულიად ფრაგმენტული და არასახავდა სრულად ინციდენტს. შემდგომში ეს ჩანაწერი გამოიყენა შინაგან საქმეთა სამინისტროს პროცესზე, როგორც მტკიცებულება. ჩვენ ამ პროცესზე ვამბობდით, რომ უკანონოდ იყო ჩანაწერები მოპოვებული და არ შეეძლო სასამართლოს, რომ მასზე დაყრდნობით მიეღო გადაწყვეტილება, თუმცა ორი ინსტანციის სასამართლოში ვერ მოახერხეთ სასამართლოსთვის ამის განმარტება, რომ ეს მტკიცებულება იყო უკანონო. ამის შემდეგ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორმა შეისწავლა საქმე და შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნო სამართალდამღვევად, სწორედ იმის გამო, რომ პოლიციელებმა ერთის მხრივ უკანონოდ მოიპოვეს ჩანაწერები მათი პირადი მობილური ტელეფონების გამოყენებით და შემდგომში შინაგან საქმეთა სამინისტრომ ასევე უკანონოდ ზვიად რატიანის თანხმობის და ინფორმირების გარეშე გადასცა ეს ვიდეო ჩანაწერი მედია საშუალებებს და შემდგომში გამოქვეყნდა. ამის შემდეგ არსებითად შეიცვალა ზვიად რატიანის ცხოვრება იმის გათვალისწინებით, რომ მას უწევს აგრესიის შეურაცხყოფის წნეხის ქვეშ ცხოვრება ამ ვიდეოკადრების გამოქვეყნების შემდეგ, რამაც სერიოზულად დააზიანა მისი ფსიქოლოგიური ჯანმრთელობის მდგომარეობა. სწორედ ამის გათვალისწინებით ჩვენ მივმართეთ დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოს და ვითხოვთ ზვიად რატიანისთვის აი ამ კადრების მოპოვების და გამოქვეყნების გამო და ამის შედეგად მისთვის მიყენებული მორალური ზიანის ანაზღაურება სარჩელი შეტანილია სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ, იმის გათვალისწინებით, რომ სამინისტრომ კარგად იცოდა მედიისთვის ამ მასალის გადაცემა ნიშნავდა ერთის მხრივ პერსონალური მონაცემების უხეშ დარღვევას და მეორის მხრივ ეს კადრები მოხვდებოდა საჯარო სივრცეში, რაც გამოიწვევდა სწორედ იმ შედეგს, რაზეც ვილაპარაკეს ზვიად რატიანის საწინააღმდეგო. ძალიან საინტერესო იქნება, როგორ დასრულდება ამ საქმის განხილვა უკვე სასამართლოში და რა განაჩენი იქნება გამოტანილი. მადლობა EMC-ს წარმომადგენელს, სოფო ვერძელს, რომელიც იყო ჩვენი სტუდიაში.